Salami megobrebo, dres minda gesa obrot, minza samase, chemse. Camostile baze, stabestile bebze, ambaikis shesaheb, ramdeni dawa harge, da rat omuhidi. Titkos, Kangebas, Arunda, Romes Baiki, Kaukido, Radgan, Pirul Jerze, GoPro, Mhmar, Chaizera, Meored Momicia, Mosla, episodis Chasat Erat, Magram, Sulrom, Atger Momicios, Mosla, Samcu Harot, Esbaiki, Unakaikidos. Moklet, Imas Wambovdi, Rom Ambaikit, Jamshi Gawiar, Tramet, Etas Kilometri, Aserom, Ammodelis, Chesaheb, Ragat, Suicida, Chem Sitwas, Pasiaks, Aserotkat, Ardawitz, Kholot Kebas, Didebas, Sambaike, Chesaheb, Rom Iolat, Kaukido, Isedacicit, Rabaikia, Rogor Vuvlidi, da, Vimedovneb, Rom, Am episodis, Tade Bamde, Es, Baiki, Ukai, Knebakakidul. Ცოტარამ მინდა მოგიყვეთ ბაიკის ისტორიაზე, რადგან ვინკოდით საქართველოში ტრანსპორტის წარსული არ მოწმდება. დავიწყოთ იმით, რომ ბაიკი მე არ ჩამომიყვანია, ვიყიდე საქართველოში, თუმცა ახალი ჩამოყვანილი იყო. პირველი რაც გავაკეთე, ის იყო რომ ჯაჭვი შევცვალე, რომელსაც ამოწურული ჰქონდა უკვე თავისი რესურსი, დავაყენი ახალი, თუმცა ეს არის ერთადერთი დეტალი ამ ეტაპზე, რომელიც უნდა შეიცვალოს, რადგან ამ ჯაჭვმა უკვე ამოწურა თავისი თავი. Შემდეგი უცნაური და საინტერესო დეტალი, რამაც თავიდანვე მიიქცია ჩემი ყურადღება, იყო უკანა ხედვის კამერა. არ ვიცი, რომელ ჭკვიანს მოუვიდა თავში, დაეყენებინა ბაიკზე უკანა ხედვის კამერა, რომელიც საქარემინაზე ეყენა შიგნიდან. რა თქმა უნდა, მაშინვე მოხსენი და გადავაგდე ეს კამერა, თუმცა საქარემინა იყო დაჩხაპნილი ამის შედეგად და ავდექი ორიგინალით ისევე ჩავანაცვლე საქარემინა, თუმცა ძველიც შენახული მაქვს და მაგასაც საჩუქრად მოვაყოლებ. მე შეცვლილი მაქვს მაყუჩი, ქარხნული ჩახსენი და ჩავანაცვლე ორიგინალი ხარისხიანი მაყუჩით. ეს არის Leowin's GP Corsa, რომელიც ღირს $200 დაახლოებით. ქარხნული მაყუჩით შენახული მაქვს და რადგან სულ მალე ბაიკებზეც შემოვა ტექდათვალიერება, შეიძლება მოითხოვონ ეს ქარხნული მაყუჩი და თქვენ გექნებათ, ვინც იყიდის ამ ბაიკს. თუმცა ეს მაყუჩი არ არის ხმამაღალი, მე თუ მკითხავ, კარგი ხმა აქვს, ასე ამოვნო. ჩინური მაყუჩებივით არ ღრიალებს და უხდება ამ ბაიკს, რადგან სპეციალურად ამ მოდელისთვის არის შექმნილი. და კინაღამ დამავიწყდა ყველაზე ისეთი დეტალი, რომელიც ამ ბაიკს ფასს ძენს და უმატებს, ასე ვთქვათ, ეს არის მისი დამცავი სლაიდერები. არ გეგონოთ ეს ჩვეულებრივი 50-იან ასლარიანი სლაიდერი, ასეთი რამ არცეთ სხვა ბაიკზე, ამ მოდელზე არ მინახავს ჩვენთან. აყენია შოგუნის დამცავები, არის ასეთი ბრენდი, $160 ღირს, როგორც ვიცი. Ogon მხოლოდ სლაიდერები არ აყენია. ძრავის გარშემო, აი, შეკრული აქვს კიდევ დამატებით ჩარჩო ქარხნულად და ეს სლაიდერი დადუღებულია ქარხნულადვე ზედ. და წაქცევისას არ იღუნება, განსხვავებით ჩვეულებრივი სლაიდერისგან, რომელიც არც იცავს შემდეგ ბაიკს, სლაიდერებს ეტყობა, რომ რამოდენიმეჯერ მსუბუქად იყო წაქცეული და იდეალურად იმუშავა. რასაც ვერ ვიტყოდი ჩინურ სლაიდერებზე, რომელიც მაშინვე ტყდება და თავის ფუნქციას ვერ ასრულებს საერთოდ. Აგრეთვე, რაც ძალიან მნიშვნელოვანია, ეს არის ზეთი. ყოველ 2500-3000 კილომეტრში ერთხელ იცვლებოდა ზეთი, იმის და მიხედვით, თუ როგორ ვივლიდი. ხუნდებს რაც ეხება, წინ და უკან ერთნაირი ხუნდები მიდის, შეგიძლიათ გადაანაცვლოთ ხოლმე, იმის და მიხედვით, თუ რომელი უფრო ადრე გაიცვითება, ასე ვთქვათ, ეს ძალიან დიდი პლიუსია, დამიჯერეთ. აყენია WRP, პიტსტოპში $95 ღირს, თუ არ ვცდები, რომელიც რამოდენიმე სეზონი გაძლევს უპრობლემოდ, ამასაც ხელისხლება არ უნდა. ასე რომ, უბრალოდ ახალ მფლობელს ეძებს ბაიკი, დანარჩენს კი გზაში მოგიყვებით.
Moklet, am 18000 kilometres ganmalobashi, araferi ar gapuchebula, araferi ar gamzrola, miuhedavat zogi ertis tkmisa, ro fu Kawasaki nagavi ak, Kawasakis tsudi gadatsemata kolopi ak, susti charchoebi ak. Ეს იგივეა ავტომოყვარულმა რომ თქვას. Mercedes-ი მაგარია, BMW კი ნაგავი. Მინახავს ნაგავი Mercedes-იც და კარგი BMW-ც. Მოდი ასე ვთქვათ, ნუ იყიდით გაუბედურებულ, წელში გაწყვეტილ გასაცოდავებულ ბაიკებს, მოუარეთ ისე როგორც წესია და შემდეგ Kawasaki-ც კარგი იქნება, Yamaha-ც, Honda-ც და შესაძლოა BMW-ც. Ამ ბაიკით ვისწავლეთ არება, რასაც ქვია, როგორც წესია ისე გამოვცადე ყველანაირ სიტუაციაში, ქალაქში, ტრეკზე, სამოგზაუროდ და მოდი ასე ვთქვათ, მიუხედავად იმისა, რომ დიდი მანძილების დაფარვა ამ ბაიკს შეუძლია თავისუფლად, სამოგზაურო ბაიკი ეს არ არის, ხომ ხვდებით ამისთვის, უფრო დიდძრავიანი ბაიკი გამოდგება და სპორტი არათან. ქალაქში, როგორც თევზი წყალში, ისე ხარ ამ ბაიკით, პატარა, ვიწრო, ეკონომიური, მსუბუქი, არ იდეალური არის. Და როგორც აღმოჩნდა, აგრეთვე ძალიან კარგი არის ჩვენი ტრეკისთვისაც. თავიდან ეჭვის თვალით კი მიყურებდნენ, რომ მივედი ამით ტრეკზე, მაგრამ მერე ყველა დარწმუნდა, რომ კარგი ბაიკი ყოფილა სასწავლად. თქვენზე იქნება დამოკიდებული, თუ როგორ ივლით მოსახვეებს გაივლის, როგორც 600-იანი ბაიკები გადიან ტრეკზე, ზუსტად იმ სიჩქარით, რასაც ვაკეთებდი კიდეც და ვიდეოებში ჩანს. Ну, в общем, თავაში ლიტრიან ბაიკებსაც ვასწრებდი, მაგრამ ეგ არ ითვლება. Საბოლოოდ, რომ თქვათ, ბაიკი მუშაობს როგორც ავტომატი კალაშნიკოვი, არაფერი ამას არ აინტერესებს, არ აღელვებს, სიცხე, სიცივე ყოველდღე იქოქება. აკუმულატორიც კი ქარხნული უყენია 2014 წლის, რომელიც კიდევ ბევრი სეზონი იმუშავებს. Არ ვიცი, ამაზე საიმედო და უნამუსო ბაიკი თავის კლასში და ისე ზოგადადაც იშვიათია. Აი ასე მეგობრებო, სავარაუდოდ ეს არის უკანასკნელი ეპიზოდი ამ ბაიკით. Იმედია ახალ მფლობელსაც ისევე ეყვარება ის, როგორც მე მიყვარდა. ჩვენი გზები აქ იყრება, მე კი სულ უნდა გავაგზელო წინ. დაწერეთ კომენტარებში, მოგწონდათ, არ მოგწონდათ ეს ბაიკი, აგრეთვე რა ბაიკი შემეფერება სამომავლოდ. ახლა ბოლოჯერ გავისეირნებ ბიჭებთან ერთად. Დღეისათვის სულ ეს იყო და როგორც ყოველთვის დროებით, დროებით. Ძმო, ოფიციალურად გადმოგეცემა. Მოკლედ, შენთვისაც ის დაუვიწყარი ემოციები ეჩუქებინოს, რაც მე მაჩუქა თავის დროს. გილოცავ კიდევ ერთხელ შენაცს.